იქნება ესე ჩუმად ყველაფერი ვაკეთოთ? გზები ახსენა გოგიმ და მშვენიერი ტრასები გაკეთდა და ტრასაა და ეს ტრასაზე დავითვალოთ ის ტრასები რა ნომრები აქვს და ვიცით ის გაკეთდა რა ახლა ავტობანი არაჩვეულებრივი და იმაში იტალიაში დუჩეს დროს იყო გენიალური გზები გაკეთებული. კარგია როკეთება. აი მაგას რა ჯობია როკეთება, მაგრამ აი ყველაფერში თქვა, აი ხო შეიძლება რომ ერთ აი ერთი რაღაცა მითხარეთ რა. აი როკეთი რაღაცა შენდა. რას ამბობთ მეშინე ხოლმე რომ აი ამას ლაბარაგო, რატო ეს იმური რა ხო კარგად გაშენებულია. რა და არ ქვია. რა ნუ ეს ძველია ძალიან. ჩვენ აი აეროპორტი, აი და არქვის კაბრიოლეტი. კაბრიო, ვინც რო იხდება. ხოდა ისიდაშია так, მე აი ახრო ყველაფერში რაღაცა ჩუმად რაღაცა გეცდება, არ გეცდება ისე, არ გეცდება ანალიზი, არ მიუშვის ქართულის მეცნიერს, ვინც ხარსავი სხვა გააკეთა, ну ალბათ ის კაბერელია, გაკეთა ის, ну თო შენებელი მოდის, ხო თურქებმა მაგარი შენებლობის ინდუსტრია, ძალიან თეორიულად აშენებენ, მაგრამ ის ამბობს რომ თუ кай გინდა ამდენი ჟირს ამდენს დაგიჯენს, მაგრამ თუ გაგიკეთებს ეს უკვე რაღაცას ნიშნავს, ხო? ამას ქვია ატკატი და რაღაც მოლაპარაკება. ესეა ძალიან ბევრი ამაში. ამ გზას ეხლა ეთქოთ, აი გზას ეხლა რო კეთდება, ვთქვათ, ну რაღაცა გზები კეთდება, ვთქვათ, აგერ მილენიუმის პროგრამით ამ ინოჩმინდა ვეკეთება, წალკის გავლით გზა, ვთქვათ, ეს მაგისტრალი კეთდება, მაგრამ ვინ აშენებს? უცხოელები. ჩვენი ვერ გააკეთებს. ჩვენი ვერ აკეთებს. რატო? რატო ვერ გააკეთებს? არა, ვერ არაკეთებინებენ. არაკეთებინებენ. და არა, ებრაული კომპანია, რომელიც ქირეობს ქართველებს, შემოიტანა ტექნიკა და მია იმათ მეაქვს თელის. რატო არ შეიძლება თქვა, უყიდე ტექნიკა რა, ხო უნდა გააკეთო გზა და მიეცი ქართველებს საქმეში. არ შეიძლება რომ გლეხს თქვა, რაღაცა ელემენტარული ტექნიკა მიამაროს, სათესლე მასალა ჩამოუტანო შენით. მისე იმ ფაში რაც მისაგებია გლეხისთვის რომ თქვა თუ ხორბალი მოყავს ტონა ან 2 ტონა თქვა 8 ტონა მოიყვანოს უცხო იჩი როგორც მოყავთ არ შეიძლება რატო არ ვაკეთებ ბოლო წლებია სულ გვესმის რომ აი აი ეს რაც იხარჯება იმას ვერ ვიღებ გლეხი ამბობს ამას ხურძენზე ამბობს ბოსნეულზე ამბობს ყველაფერზე ის ხამქი მიტკატები რაღაც გაუძვირეს ბიჭო ყველაფერი საფოქი ისაც ხალი მალი ნუ აღარ ეუნებენ წადი საქართველოსთან აი ეს არის დაიცავეთ საქართველოს დაიცავეთ ჩვენ წავიდეთ დასასრულისკენ და ეს ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან საუბარი, აი გულწრფელად და მართლა. მადლობა. შენ ჩემობასა. და გია არ მოვიკითხოთ, გიას გამოჯანმრთელება ვისურვებთ ძალიან მალე. და მინდა ვუთხრა ტელემაყურებელს, რომ არის შედარებით უკეთესად და გუშინ უსმინე მე თვითონ უსმინე და მალე ჩამოვალოთ და ის ეკნებიუნიდან ცოტა ხანი კიდე დარჩიოდა ჩვენც ყველანი ვთხოვთ რომ ცოტა ხანი დარჩეს რომ ნამდვილად გამოჯავრჩელებული დაბრუნდეს და ჯანმრთელი დაგვიბრუნდეს და შეფიანი მეტი აღარ მაცემიოს მაგას არავის არავის ხო და იცი რა ჩემო კიდე ვიღაცებს ნამუსი უნდა კონდეთ არი ლაპარაკონ ამ გაყიდვა გაყიდვაზე რომ ახლა უბრალოდ გია ახსენეთ და გამახსენდა ის მომენტი როცა გია გადავიდა ხო სამასთან აი მითხარით რის ფასად შეიძლება გაიყიდო აი გიას რა გარანტია ქონდა რომ იქიდან ცოცხალი გამოვიდოდა აი ამიხსნას ვინმე რა აი თემა ტყეპაში რა გარანტია კაცობა ქონდა არა ეგ სხვა საქმეა ეგ სხვა საქმეა მაგრამ აი როდესაც ვიღაცა დასწავს კითხვას რომ იცი რა აი შეიძლება გია გაჩეჩილაძე გაიყიდოს ეს იმან მიპასუხოს რა გია რო გადავიდა იმ ღობეზე იქიდან ცოცხალი გამოსმის რამდენი პროცენტი ქონდა შანსი არა გია გაყიდეს შანსი არა გია მეგობარი ვარ და ვიცნობ კარგად მე იმ ბოროტენებზე ვლაპარაკო თორე გიას თავი გადადო გასვათ მე არა ეს რამოდენიმე ადამიანისა რომელიც იმაშა და იკონებს მაგაზე თქვენ არც ინერვიულოთ იმიტომ რომ არავის არ ჯერა მაგ არა ვიცი რა ახლა როდესაც ეს შევქმენით ეს ორგანიზაცია და ჩვენა ვართ დამფუძნებლები და გამოვა ვიღაცა იტყვის რომ ჩვენ თურმე იმის თამაშობთ რა ქვია იმას ყოფილ მინისტრს
Targamadzis. Ხო, და ეს Targamadzes უნდოდა. და ამიტომ შევქმნით ჩვენ ეს ორგანიზაცია. მე ვთქვი ვინ ვინ გააგურეს ერთი კვირა გადაიტანეს მაღაზიაში, ახაცის სხვა რაღაცა ხდებოდა გას. არა, არა, მაღაზია არც ინერვილოთ ხოლმე, იმიტომ რომ მაღაზია არც თქვენ არც დახასოთ თქვენ. ძიმობასა დიდი მადლობა გენაცვლა. თქვენ ძალიან დიდი მადლობა და კიდე მინდა ვუთხრა ხალხს მიმართოთ, ხო? რომ გაწევრიანდნენ საზოგადოებრივ მოძრაობაში დაიცავი საქართველო პეტრიაშვილის ქუჩა 13 ნომერი ტელეფონი 150 150 ყველა ქართველს და ყველა არაქართველს აქვს საშუალება რომ იყოს წევრი ამ ორგანიზაციის მათ შორის ნაციონალებსაც იმიტომ რომ დაიცვან საქართველო ჩვენ ამბობ დაიცავი საქართველო დაიცვან საქართველო აუცილებლად. იმიტომ რომ ამაზე დიდი მართლა არაფერი არ არის. აი, ჯერ იმაზე დიდი ბედნიერება რა არის, რომ შეეწირო შენს ქვეყანას, შენი შვილი ხო იტყვის, რომ ამა ჩემიო საქართველოს შეეწირაო და მაგაზე კარგი არაფერი არ არის. ჩემი თავი სულ არ მყავს ხედულებაში, ისეთი გვარები არიან, გუშინ გიამკიდე იქიდან გითხრა, თუ მე რამაზ ჩხიკვაძესთან ერთად გადავდი კურნალოვას და რამაზიც ჩვენთან არისო. და დღეს უკვე ამათ ვთხოვრო, როდესაც მოიხსენიებენ, ჯერ გადახედონ ვინ არიან. გადახედონ ვინ არიან. ხუთეული, ათეული. აი შეიძლება ნონა გაფრინდაშვილზე თქვა რა მე ამ ადამიანს. გია ყარყარაშვილზე, ხო, ეხლა ნონა, იმიტომ რომ ეს სპორტი. ყველაზე, აი ნონას ნონამ გაზარდა საქართველოში თაობები. ბასა თუ ნონამდე არავინ არ იცოდა ქართველ გოგოს თუ ქართველ ქალს ნიჭი აქვს თუ არა აქვს ჭადრაკის ნიჭი. აი ნონას მერე რო წამოვიდა, ნონას მიბაძვით რო აფეთქდა მაშინ. აფეთქდა და რამდენი გზის ოლიმპიადები გვაქვს მოგებული მარტო ქართველებს და რა ვიცი. და ესეა და ნონა გადაღებს ყოთა აი როგორი იმიტომ ვამბობ რომ აი ნიჭიერი ჭკვიანი ადამიანი ყველაფერს თუნდაც იმას რაც არ იცის იმასაც ნიჭიერად გააკეთებს რომც არ იცოდეს და ესენი ყველაფერს უნიჭოთ აკეთებენ და მაგრამ მინდა ვთქვა რომ არ არსებობს რომ აი ეს ყველაფერი რაც ხდება იმ პროტესტმა ჩაიაროს უყალოთ. მასეთი რაღაცა არ არსებობს, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ბოროტება რაღაც პერიოდი იმარჯვებს, თორე ბოლო ხო კეთილია ხოლმე. და მერე კიდე კბილი რომ მოირყევა, იმას არ შველის არაფ. გამოღებული გადა. ერთეულია და. გამოიყოს. ძალიან დიდი მადლობა. აბა, გაიყავით. და ნახვამდის. ნახვამდის.